სტეფანწმინდის რაიონის ხდის ხეობაში ყაზბეგ ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებით გარემოს დაცვის სამინისტროში საჯარო დისკუსია გაიმართა. 6 მეგავატის სიმძლავრის ელექტროსადგურის მშენებლობას ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილი, ასევე ეკოლოგები ეწინააღმდეგებიან. ენერგეტიკის სამინისტროში კი აღნიშნავენ, რომ ჰიდროელექტროსადგურის პროექტი არსებულ საკანონმდებლო ნორმებს არ ეწინააღმდეგება. ანუ ვიცაც ვთქვათ, განსხვავებული აზრების გასვლა გამოსვლა რომ მოხდეს, რომ არ სულები არ 6 მეგავატიანი ჰესი გარემოს დაცვის სამინისტრომ მოითხოვა კიდევ დამატებით სამი თვე, რომ დამატებით შეესწავლა. მე რამდენად ვიცი, არაფერი ისეთი კონკრეტული არ აღმოჩენილა, რაც ხელს შეუშლის ამ ჰესის მშენებლობას. გასაცემი არის ნებართვა, გადაწყვეტილება მისაღებია ძალიან მალე. ხდის ხეობა სრულიად გამორჩეული ხეობაა, ასევე ბუნების თვალსაზრისით. სწორედ ამიტომ იყო ის შეტანილი ყოფილ წითელ წიგნში ბუნების ძეგლის სტატუსით. აქ არის უნიკალური ბუნება, რაც აღნიშნულია გარემოს დაცვის შეფასებაში, მაგრამ თავისთავად თვითონ ეს გარემოს დაცვის შეფასების ანგარიში არის გაუმართავი და არადამაჯერებელი.